2010 წლის 1 ივლისიდან ბელორუსის ინტერნეტ-კაფეები ვალდებულნი იქნებიან ყოველი კლიენტის პირადი მონაცემები და მის მიერ მონახულებული ვებგვერდები ჩაინიშნონ. ამ კანონს ალექსანდრ ლუკაშენკომ ხელი უკვე მოაწერა. ბელორუსი მაღალჩინოსნების განცხადებით ახალი წესი მორალსა და საავტორო უფლებებს დაიცავს. თუმცა დამოუკიდებელი ექსპერტები საპრეზიდენტო არქივების წინ ინტერნეტზე დაწესებული censuri შეсахებს საუბრობენ. საპრეზიდენტო არქივი ბელორუსში სავარაუდოდ 2010 წლის ბოლოს გამოიმარტება. იურისტების განმარტებით, კანონი ვებ გვერდების დაბლოკის შესაძლებლობასაც ითვალისწინებს.